Მეგრული ჯულიეტა. ო, ჯულიეტა, გამოდი, მოვედი შენი რომეო. გამოდი რომ ჩაგეხუტო. აი ეს საწავლავი მოვიტანე რომ დავლიოთ და ჩვენი სიყვარული საუკუნო გახდეს. ჯულიეტა, გამოდი. შენ ბიჭო, ლამი ხარ? მიყვარხარ ჯულიეტა გოგო. რასქია გოგო, რასქია ზერელნა თქვენ მომეჩვენა, თქოს გოგო რასქია, აკონეოდა მეცე. გოგო რაღაცა ზემოდან მიყურე. თუ ჩამოყალიბებელი პერონება და გოგოს მაგიტო მეძახი. მიყვარხარ. რა მეც მიყვარხარ მე მაგიტო ზემოდან უნდა შემოვხედო, რასქია შუაში საწამლავი რაშუაში არის. ა? გიდა რომ სახში გამომკედო, ფორმაში გიდა რომ გამომკედო და მონობარში გიდა რომ ამომხატო სული. და მაგიტო დიდი ვარ, ოჯახში შემოსვარ და ყველა ერთი ვარ. ოჯახში რომ შემოვალ მე რეს გამიბედე. საწამლავი რომ დალიო მე რა მაგიტო მონეციეს ვერ გაგიხსნია რა არის. საწამლავი. დალიო საწამლავი. რომეო. სიტყვას ბანზე რატომ იგდებ რომეო? რომეო.